სკოლას ჯიკოს ვეძახიან. მასწავლებლები ბრძოლობენ და ჩემი კლასელები. რა კარგად თამაშობ. ჩემი კლასელები რაღაცებს მეტახიან. დედეკო როგორ ხარ? ეს არა ქვია, გუშინ რატო არ იყავი სკოლაში? სერიალში მყავს შეყვარებული, მაგრამ ისე არა. ისე არ ვიცი, მაგრამ ალბათ მოწვეული გოგოებს სკოლაში. კი ნამდვილად კარგად სწავლობს, არის ძალიან შრომის მოყვარე. უსწავლელი სკოლაში, აი ღამის 2 საათამდეც რო დაჭირდეს, იმეცადინებს და ისე პასუხისმგებლობის დიდი გრძნობა აქვს. მეცადინეობაც მიყვარს, მაგრამ გადაღებებზე უფრო მეტად მიყვარს სიარული. სერიალში რო დედიკოა, ჩემი იმედი იყოს ცოტათი გავს. მაგრამ ერთი ისა გასხვევება არის. ჩემ ნამდვილ დედიკოს კინოში არ იღებენ და მას კი. ყველაფერს ასწრებს, ასე ვთქვათ. უნდა რომ იყოს პირველი. ჩემ დედიკოს ვაბრაზებ, ოღონდ ხშირად არა, ცოტა. გარეთ რო არ მისცემს ხოლმე, გავდივარ ხოლმე ჩუმად და მიბრაზდება. ძალიან ცელქია. აი ყოველთვის მეშინია რომ თქვა და აი რამე არ მოიწიოს ან აი რაღაც ხიფათიანია ძალიან და ყოველთვის ვითომ კონტროლის ქვეშ მყავს, მაგრამ მაინც ასწრებს რაღაც ხიფათების აგიდებას. All girls all over the world. ხილას, მე ვთქვი ასე ვერ ვიცი. But the case man. I love how all the girls move their body. And when you move your body, you know move it nice and sweet and sassy. All right? Woman, you cute, and you don't need არ შეიძლება. cute body makeup on model, you cute, and you don't need no makeup. Original cute body makeup on model. Physically fit, physically fit, physically ვინ ხდება მე ვინ? სერიალში მოხდი ჩემი ძმის დახმარებით. ვიყავი ჩემ ძმასთან გადაღებებზე და ავიდეთ კაჟავანაძე. მან გვითხრა რომ იქნებოდა კასტინგი ამ სერიალთან დაკავშირებით და მიმეყვანა ბავშვი და გაამართლა. გადაღებებზე რო დავდივარ, იგივე ჩემი სამსახურია და მე ძალიან მომწონს. სერიალში თამაში არც ისე მიჭირს. სცენები ხანდახან მეშლება, ხანდახან არა. ჯეკო, ძაღლიო და მომიძებნეთ ეხლა ჩუსტები. ჯეკოს გავარ, კი, ოღონდ სიცელქით და კიდე ჭკვიანობით. ლევანი და ანი კარგი ადამიანები არიან. მაგათმა შეუწყეს ხელი აი იმ ბავშვებს, რომ ასე გახსნილიყვნენ და ასე თავისუფლად ეთამაშათ. ასო მაგარ მამიკოს მოტანილი ჩიფსები. ქედა ძალიან მომწონს. ერთმანეთს ვითმობთ ყველაფერს. ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და ნახტად ვერ ვიჩხუბებთ. მსახიობები ვართ და რამე რო წაიქცე და რამე რო მოგინდოს, მერე ვიღა გადაგიღებს ფილმში. მიდი ვიკო, სად დაგეხა ვიკო. ჩემი ძმა დადის კარატეზე, მე კიდე ხშირად დავყვები ხოლმე საგურები შევატკივროთ. და მერე ჩუმობთ ხოლმე ხანდახან. There's too much distance separating you. მარიამ, მოდი ერთი დამეხმარე რა მათემატიკაში. დასთან არ ვჩხუბ, იმიტომ რომ გოგოა. სერიალშიც და სინამდვილეშიც კაი მეგობარი მყავს. სერიალში კი, სინამდვილეში ცოტა ვაბრაზე. ყოველთვის იმას მეკითხება დე, როდის მივალთ ეზოში რომ ვითამაშო. ანუ აი ეს ნოსტალგია აქვს რომ ბავშვებთან მაინც შეუმცირდა ეს თამაში და მე მინდა გამოვიდე ფეხბურთელი და მსახიობი. პოპულარობა მომწონს, ძალიან კარგია. ქუჩაში მეცნობენ მე მიხარია.